მოგესალმებით, ეთერში რაღაცა რეზიუმე სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერამ მეტრეველი. ჩვენ დღეს კვლავ ვისაუბრებთ ლარის კურსთან დაკავშირებით. დღეს იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ანგარიში პარლამენტში დაგრეგისტრი და გამოპროექტი, რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ ცვლილებებს ადმინისტრაციის ზედამხედველო სამსახურთან დაკავშირებით. სწორედ ეს გახდა კრიტიკის საგანი. ამ ორ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. ჩვენი სტუმრები იქნებიან ლევან კალანდაძე, ეკონომისტი და ლევან ალაფიშვილი, იურისტი. Მოგესალმებით, ბატონებო. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში, ვიდრე ანგარიშზე გადავიდოდეთ, თქვენ ბატონო ლევან, როგორც იურისტი, თორესად ხართ ამ საკითხზე. დღეს გადაცემაში ეს არის სახელმწიფო ზედამხედველობის ეროვნული ბანკის მაგირად გაუწევს საფინანსო ზედამხედველობის სააგენტო, ანუ ასეთი კანონპროექტი შევიდა. რას გულისხმობს თქვენი შეფასების ეს კანონპროექტი და რატომ გახდა ეს ასეთი პრობლემური ინიციატივა უკაცრავად? კი ბატონო. Ალბათ ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად ცხადი პასუხი უნდა ვეძებოთ არა ის, რაც ფურცელზე არის დატანილი, არამედ რაც მისმა ავტორებმა საჯაროდ განაცხადეს. და დღეს ვაი ბოლო წუთამდე კვლავ იმეორებენ ამას, რომ რეალურად მათი სურვილი არის პოლიტიკურ მოცემულობას დაუქვემდებარონ დამოუკიდებელი კონსტიტუციური ინსტიტუტი, რომელსაც ეროვნული ბანკი ქვია. შეგახსენებ, პრაქტიკულად ციტირება ეს, ხო, ბატონი? ერთ-ერთი ავტორი თამაზ მეჭიაურია. მაგალითად რადიო ტვ მაესტროს ეთერში, ნუ ღია ტექსტი, ძალიან ისე დამარცმუნებლად საუბრობდა, რომ უყურეთ ნახ სახიფათო რა არის ამ ყველაფერში. არა ვინმე ერთი მხოლოდო, არამედ საბჭო, მთლიანად ეროვნული ბანკის საბჭოვო ძველი ხელისუფლების მიერ არისო დაკომპლექტებულიო. კი ბატონო. შესაბამისად, არა, კი ბატონო, რა, ნახეთ, შესაბამისად ისინიო ახალი პოლიტიკური რეალობის და ინტერეს ჩვენ ინტერესების გამტარებლები არ არიანო პოლიტიკურის და ამიტომ რა ხანუ ვერაფერს უხერხებთო, ამიტომ ვიღებთ ამ გადაწყვეტილებასო და რა დაამატა ბოლოში ყველაზე მნიშვნელოვანი, აი დღეს დაამატა ორი პრაქტიკულად ნახევარი საათის წინ. ისიც რა დაამატა? ამიტომ არა, პრეზიდენტის უფლებებიც ნამდვილად ჩვენი ინტერესია და შევამცირებთო. აი ეს თქვა. ეს ანუ ამ შემთხვევაში ქაღალდზე რა წერია ეს არის? ის გამოსვლა არ მისმენია, მაგრამ მან თქვა ბატონ ლევან დავაზუსტოთ, რომ ჩვენს პოლიტიკურ ინტერესებს არ ატარებენ და ამიტომ გვინდა შეცვალო. თუ პირიქით, სხვის პოლიტიკურ ინტერესებს ატარებენ და ამიტომ გვინდა შეცვლა, რომ აპოლიტიკურები იყვნენ. არა, არა, ჩვენ ყველთან მიმდევრულად ერთი და იგივე სიმეორებს. 2012 წლის შემდგომ ჩვენ მე რაც მოვისმინე, ის ამბობდა, რომ ისინი ამბობენ, რომ ადეიშვილის ინტერესებს ატარებენ. ეს შეიძლება გადავახვიდეთ და ამიტომ ხო, გადამოწყობადია, მაგრამ სხვა განცხადებებიც მოვისმინე, სადაც ამბობენ, რომ ადეიშვილის ინტერესს ატარებს, ატარებენ ეს ადამიანები, მისი კადრები არიან და ჩვენ გვიდა ესეთი ხალხი მოვიყვანოთ, ვინც არ გაატარებს პოლიტიკურ ინტერესებს. ასე მიდგომაზე რა? და რა. მაგ შემთხვევაში კანონმორჩილი და სწორედ ასე ვთქვათ ხალხის არჩეულები უნდა იძლეოდნენ ამის მაგალითს კანონმორჩილებისა. თუ ეს ესია, მაგ შემთხვევაში დემოკრატიული პროცესი ესეთია, რომ არ დაანგრიო სახელმწიფო მთლიანად, გააყვე პროცედურებს, გაუვიდო ვინმე სხვა, ჩაანაცვლე მე, რომელიც შენ მიგაჩნია სწორედ, ხო? ანუ ისაც დაუჭერ ხარ. და დაინგრა ლარის კურსი. რა დაინგრა? ლარის კურსი. საბჭომ დაანგრია? ხო, ეგ არის. ეს დაანგრია? ხო, მაგაზე ხარ. ეს და გარდა მაგისა, მე და ლევანი, რამდენიმე თვის წინ ვიყავით იმ პროცესში ჩართული, რომელსაც ერქვა ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის შერჩევა. ის ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, წევრობის კანდიდატი წარადგინა პრეზიდენტმა და აი ამ პარლამენტმა მხარი დაუჭირა. მაშინ კითხვა არავის გასჩენია, ხო? ეს ერთი. და გარდა მაგისა, მეორე მხრივაცაა საინტერესო. კი, მაგრამ თუ კი ფიქრობ, რომ პოლიტიკური მოცემულობის ადეკვატური არ არის ესა თუ ის ჯგუფი და უნდა შეუმცირო მას კომპეტენცია, ხმას რა გატო აძლევ იმ გაერთიანებული კომპეტენციის წევრად, რომ შეიყვანო ახალი წევრი. სხვათა შორის, მის მიმართ არავის არ აქვს, ასე ვთქვათ, დამატებით კი არა, არანაირი კითხვის ნიშანი არ არსებობს. კი, ბატონო. ანუ ერთ რამდენიმე თვის წინ ამბობ, რომ ესე იგი, არა, აი ამ უფლებამოსილების მქონე ეროვნულ ბანკს უნდა ჰყავდეს საბჭო და ამ საბჭოს ერთ-ერთი წევრი ჩანაცვლება, აი ესე წარმომიდგენია და მერე რა შეიცვალა? კი ბატონო. პოლიტიკური მოცემულობა. გასაგებია, ბატონო ლევან, თქვენ რამდენად ემხრობით ამ ცვლილებას? მოდით თან აუხსნათ მაყურებლებს, რაზე არის დეტალურად საუბარი აქ, ანუ რა იცვლება საბოლოოდ? ხო, ეროვნულ ბანკს აქვს საფინანსო სფეროზე ზედამხედველობის ფუნქცია დღევანდელი მოდელით.
ეს ითვალისწინებს მოდი მარტივად რო აღვნიშნოთ ჩვენს მაყურებელს ორი ძირითადი მიმართულებით არის ეროვნული ბანკის საქმიანობა კანონით განსაზღვრული ერთი ეგრეთ წოდებული მონეტარული პოლიტიკის შემუშავება და განხორციელება, რომელიც ითვალისწინებს საპროცენტო განაკვეთს, რეფინანსირების სესხს, მინიმალური სარეზერვო მოთხოვნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ ის ინსტრუმენტები, რომელთაც ხდება მონეტარული პოლიტიკის განხორციელება, ანუ უნდა ხდებოდეს მონეტარული პოლიტიკის განხორციელება. მეორე თემა უშუალოდ უკავშირდება საბანკო ზედამხედველობას. ანუ ბანკების ლიცენზირების, მათი გადახდისუნარიანობის კონტროლის, მათი ნორმატივების დაცვის, შემოწმების, გარკვეული პრობლემური кейსების აღმოჩენის შემთხვევაში, გარკვეული ღონისძიებების გატარება, დროებითი მართველის დანიშვნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს მოდელი მსოფლიოში არსებობს ორი ძირითადი სახით ხორციელდება. ერთი არის მოდელი, როცა ყველაფერი, ყველა ეს ფუნქცია არის ეროვნული ბანკის ქოლგის ქვეშ და არის მეორე მოდელი, როცა განცალკევებულია საბანკო ზედამხედველობა და ეგრეთ წოდებული ხა ითხოვენ ამ საბანკო ზედამხედველობის გამოყოფას? ეგრეთ წოდებული მონეტარული ინსტრუმენტები. აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში კვეთრად გაყოფილია ერთმანეთისგან და გამიჯნულია აბსოლუტურად განსხვავებული სტრუქტურები, ერთმანეთისგან დამოუკიდებელი სტრუქტურები ახორციელებენ მონეტარულ პოლიტიკას ერთის მხრივ და მეორესთვის საბანკო ზედამხედველობას. წარმატების თვალსაზრისით მსოფლიოში არსებობს ორივე მოდელის ძალიან ბევრი წარმატებული განვითარებული ქვეყნები. საუბარი იმაზე, რომ ერთი მოდელი არის უპირატესი მეორე მოდელზე, ძალიან ძნელია. შეგვიძლია ძალიან ბევრი მაგალითი მოვიტანოთ, როცა ეროვნული ბანკის ქოლგის ქვეშ ეს ორი ფუნქციის გაერთიანება ძალიან კარგ შედეგებს იძლევა და პირიქით მეორე მაგალითი, როცა მაგალითად ისევ და ისევ ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან განვითარებული, თანმიმდევრულად მზარდი საბანკო ინდუსტრიის მქონე ქვეყანა, სადაც განცალკევებულია ეს ორი სფერო. დღეს საქართველოში სწორედ აი ამ საბანკო ზედამხედველობის ფუნქციის გამო ყოფაზე არის საუბარი. ეხლა რატომ დადგა ეს საკითხი? ამ შემთხვევაში მარის კურსთან ამას რა კავშირი აქვს? ხო, აი, ნუ შევეცდები მე ჩემი მხრიდან დანახული ეს პრობლემა აღხსნა. პარლამენტის უმრავლესობა და აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი მიიჩნევს, მოდით ასე ვთქვათ, რომ ის ინსტრუმენტები, რაც ეროვნული ბანკის ხელშია, არაეფექტურად იქნა გამოყენებული. აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ამან გამოიწვია ლარის გაუფასურება. არა, აქ ლაპარაკია იმაზე, რომ თუ ეროვნული ბანკი უფრო ეფექტურად გამოიყენებდა მონეტარულ ინსტრუმენტებს, შესაძლებელი იყო ლარის ტვირთი და სიმძიმე გაცილებით ნაკლები ყოფილიყო. ანუ ლარის გაუფასურების ხარისხი ყოფილიყო შედარებით დაბალი. საბანკო ზედამხედველობა რო ყოფილიყო ეროვნულ ბანკის ქვეშ, რას იზამდა? ერთი წუთი. მე უბრალოდ ხსნი იმ ლოგიკას, რა ლოგიკაც ჩამოყალიბდა ამ თემას და დაკავშირებით. ხო, მაგრამ ეს მონეტარული პოლიტიკა ცალკეა. საბანკო ზედამხედველობა ამაზე როგორი იქონებდა გავლენას? ამის გარდა არსებობს ძალიან ბევრი კითხვები დაკავშირებული, ხომ არა აქვს ადგილი ქვეყანაში გარკვეულ სპეკულაციურ გარიგებებს და ეგრეთ წოდებული კულისებს მიღმა თამაში ხომ არ უწყობს ხელს ლარის კურსის გაუფასურებას ან გალიგებს ვის მხრიდან? იცი და ვის ხელშიც არის ეს ყოველ ბუნებრივია კომერციული ბანკები. კომერციული ბანკები, მაგრამ მან მეორე მომენტია, კომერციული ბანკები თავისთავად იმისთვის არიან შექმნილები, რომ სპეკულაციური ოპერაციები განახო. მე მაგალითად არ მიკვირს, ეს მათი მიზანია, რომ სპეკულაციით იშოვონ ფული. თუმცა პრობლემა არის სხვა. პრობლემა არის ის, როცა ეროვნული მარეგულირებელი ორგანო, ამ შემთხვევაში ის, ვინც პასუხისგებელია ბანკების ზედამხედველობაზე, ვერ ახდენს ან არ ახდენს პრევენციას ამ სპეკულაციის. აი ეს კითხვები შესაძლებელი იყო ლევან პრევენცია? შენ როგორ ფიქრობ? აი ლევან, მივალ მაგ საკითხამდე, ერთ წინადადებაში დავამთავრე. შესაბამისად ეს ყველაფერი აღძრავს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს, ეჭვს და უმრავლესობა ასესო ამ საკითხს იმისთვის, რომ ერთის მხრივ იყოს ტრანსპარენტულობის და გამჭვირვალობის მაღალი ხარისხი ამ სფეროში და ამავდროულად გარკვეული სახელმწიფო რეგულირების მექანიზმი იყოს დივერსიფიცირებული, ანუ ერთი ადამიანის, ანუ ერთი უწყების ხელში არ იყოს მოქცეული ყველა ეს სტრუქტურა. მოდით
გავმიჯნოთ საბანკო ზედამხედველობა მონეტარული ინსტრუმენტისაგან. აქედან გამომდინარე ეს ორივე სტრუქტურა რჩება ფორმალურად დამოუკიდებელი, აღმასრულებელი ხელისუფლება ვერ ერევა, მაგრამ ბანკის ქვეშ იქნება. ეროვნული ბანკის კომისია პარლამენტის ეს ყვილი არ იქნება კონტროლ ქვეშ ანგარიშვალდებულება არის საბჭოს წინ არ არის ანგარიშვალდებულებაზე ლაპარაკი არა ეროვნული ბანკი რეო გამოყოფა ეს არის აბსოლუტური გამოყოფა ხო მაგრამ ანგარიშვალდებული იქნება პარლამენტი ანუ შესაბამისად ეს იქნება ორი სტრუქტურა რომელიც ანგარიშვალდებულია და პარლამენტის კონტროლის ქვეშ არის აი ეს არის ყველაფერი აი ამ თემის სოუსი მე და ერთს დავამატებ ხო? კი ბატონო. თავად ის რომ ეროვნული ბანკის ფუნქციები შეიძლება გაიყოს ცალკე იყოს მონეტარული ინსტრუმენტების განხორციელებელი ეროვნული ბანკი და ცალკე იყოს საბანკო ზედამხედველობა, ამაში მე პრობლემას ვერ ვხედავ. ანუ ის რომ ეს დაანგრევს საბანკო სისტემას, ეს არ არის ასეთ პირდაპირ მადა კორელაციაში არ არსებობს. თუ სისტემა ჩამოყალიბდა სწორად კონტროლის მექანიზმები და ანგარიშგების მექანიზმები პარლამენტისადმი იქნება სწორად ჩამოყალიბებული. თავად ეს პროცესი და ეს პროცედურა არანაირ საბანკო სისტემას არ დააყოს. საბანკო სისტემა საფრთხის ქვეშ დგება მაშინ, თუ საფრთხის ქვეშ დგება კომერციული საიდუმლოების თემა, თუ აღმასრულებელი ხელისუფლება. თუ აღმასრულებელი ხელისუფლება ჩაერევა ტრანზაქციების საადმინისტრაციო ორგანოს. არა, მე მგონია რომ ეგ არის გადაჭარბებული. ვერავინ აღმასრულებელი ხელისუფლებიდან ვერ ჩაერევა ვერანაირ ტრანზაქციებში და ვერასდროს აღმასრულებელი ხელისუფლება ჩვენს პირად ასე ვთქვათ მონაცემებს ბანკთან კანონით საბანკო ზედამხედველობის გამოყოფით მიიღებს საგადასახადო ორგანო დღეს კანონით შარშან წრის ბოთემაა ლევან მაგაზე არაერთხელ ქონია საუბარი მე ვლაპარაკობ საბანკო ზედამხედველობის გამიჯნას საბანკო ზედამხედველობის ეროვნული ბანკისგან გამოყოფა საბანკო სისტემას არ დაანგრევს ასე დავსვათ საკითხი ამერიკის შეერთებულ შტატებში ინგრევა საბანკო სისტემა რახან ცალცალკეა ანუ აპრიორი ის რომ შეიძლება ეს ორი სტრუქტურა ცალცალკე იყოს ეს არ არის თავად პრობლემა პრობლემა არის ის რამდენად სრულფასოვნად ჩამოყალიბდება და ანგარიშგების საპარლამენტო კონტროლის მექანიზმების განხორციელების სისტემა რამდენად კმედითი და შედეგზე ორიენტირებული იქნება კი ბატონო, სააგენტო საქმეების სააგენტო საბჭო ხელმძღვანელობს სააგენტო საბჭოს შემადგენლობაში 7 წევრი შევა, რომელთაგან პარლამენტში ინიცირებული პროექტის მიხედვით ერთ-ერთი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იქნება. ის თანამდებობრივად შედის, კი ბატონო. დანარჩენი პოლიტიკურად დანიშნულებია ყველანი. მაგრამ ბატონო ლევანი ამბობს, რომ ესეთი მოდელები მუშაობს ქვეყანაში და ოპონენტები რატომ ამბობენ, ამით ინგრევა ინგრევა ყველაფერი. მოდელებზე ხო აქ არის საუბარი, შესავალი ხატება. ამ კონტექსტში ვთქვი, არა, ეს ექსკურსი მაგითო გავაკეთე. იგივე ბატონ მეჭიაურს გარდა ასე თქვა თაიმ გადაწყვეტილებებისა რაც ეროვნული ბანკის საბჭოსთან დაკავშირებითა ერთ მნიშვნელოვან კანონზეა მიცემული ხმა ეჭვი მაქვს როგორც მე რესპუბლიკა ლებანონიჯეს მაინც უნდა კონდეს მიცემული ანტიდისკრიმინაციული კანონი მაქვს მხედველობაში აი არის ესეთი ცნება არაპირდაპირი დისკრიმინაცია და აი ზუსტი ფორმულირება გამოიმეორა ბატონმა თამაზ მეჭიაურმა როცა თქვა ისინი პოლიტიკური ნიშნით ამბობს ანუ თანამდებობრივად იმიტომ რომ ძველი ხელისუფლების დროს არიან დანიშნულები, გამწესებულები, ამ დროს მინისტრის მოადგილეების, არ ვიცი რა რაოდენობა, სწორედ ინდროინდელი მაღალჩინოსნები არიან. მე არ ვამბობ, რომ ცუდია ეს, ან არ ვაფასებ. უბრალოდ მათ ლოგიკას მიუყვები, ხო? იმიტომ რომ ეს მაშინ მოხდაო, ამიტომ რომ ვერაფერი ვერ მოუხერხეთო კანონიერადო, ეხლა უნდა გამოუშიგნოთო. აი ამაზეა საუბარი. მაშინ რას უშვებით? ყველას, მათ შორის ავტორებს ვეკითხები, ეხლა მე კონსტიტუციაში არის ესეთი ჩანაწერი ეროვნულ ბანკთან მიმართებაში რომ ეროვნული ბანკის გარდა ასე ვთქვათ ფასების სტაბილურობისა ფინანსური სექტორის სტაბილურობას უზრუნველყოფს. ერთი ვინმეს აი უცხოელს ხო უნდა დაელაპარაკონ და აუხსნან რომ ისე რომ არ გაეცინოს იქვე არ გაეცინოს იმ უცხოელს. რა გადარჩება მაშინ და რა ვის უნდა მოსთხოვონ ეს რა ქვია ფინანსურ სექტორზე სტაბილურობაზე პასუხი. ვის უნდა მოსთხოვონ? კონსტიტუციური ჩანაწერია. აი ვის უნდა მოთხოვოთ მაგ შემთხვევაში? და გარდა მაგისა რამდენი ხანი შეიძლება დასჭირდეს ახალი შინარში არ შევდივარ ფუნქციებში. მხოლოდ აი მარტივი პროცედურული საკითხები, რომელიც ცალცახად აი ესე გამოყოფს პოლიტიკას. ის რადგან ძველი ხელისუფლების კადრების მოშორება უნდა ეს თქვა მეჭიო, კი კი, მეჭიურმა თქვა, კი კი. კი, ეს არის პრობლემა. ეს არის, კი. და თქო თუ ისინი თქვა ეჭვი აქვს რო პოლიტიკურ ნიშნით რაღაც უდ რაღაცა. ხო და გამოიციონ კაცო. ხელისუფლებაში მე ვარ თუ თქვენ ხართ? მე არ არის. გამოძიება, ხო არ ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი. ხო და ესე იგი, ხელი ის რა ქვია, ამ ხელა ბერკეტები მათ აქვთ. იმპიჩმენტის ბერკეტები მათ აქვთ. და შესაბამისად, შიგნავენ უბრალოდ. ეს სახელმწიფო დეინსტიტუციონალიზაცია უბრალოდ. იმას ვერ ხვდებიან უბრალოდ. აი ესა უბედურება რა.
მე ერთ ნაწილში დავეთანხმები ლევანს იმისთვის რომ გარკვეული ცვლილებები და რეფორმები, ну პირობითად რეფორმები დავარქვათ მოდი ამ ცვლილებებს განხორციელდეს, ამას ჭირდება საკითხის საფუძვლიანი კვლევა. მე მაქვს იმედი და მქონდა იმედი, არ ვიცი დღეს როგორ დასრულდება პარლამენტში ეროვნული ბანკის Prezidentis angarișis musmena comitetepși, sapinasa bugetul da economicuri politicis comitetepși da ucue iulisis da sa scrie titon plenarul slomaze ragadat scuetile bas mireps parlamenti magram zogadat merab parlamenti aris coeganași sapinasa sa bugetul politicis gamsa zgurele organo da parlamenti garcu uli valdebule bebia cam politicis implementația asta în șesurile bastan da cavșirebi ca da achedan gamom din are țam nici nu lovania rom ce în martlat sa oela kithoas oela eiciu stau suat țerdili Ce vi s-a luat să citi? Este că ideea s-a luat să citi. Tu arsă. Bătăun Levani, am văzut rău, rău, din câte teste de gând. Cadre bine, rău, zvali care sunt cadre bine. Mă sășoare bine, am văzut scopul are politicul proces. Ideea este azian, nu știu rău. Este mai la bătăi să citi. Politicul se bea, că te bem politicul gând să cadre. Tu ieri bine, gata, tu te lebs, Levani. Arda cu vici. Mesmis, gasa că bem, mara. Me am procesul cu rău, progres economist. Ce am tu isaris? Economicuri contexte, de economicuri puni am temisă, s-a interesat, da. Am გადმოსახედიდან ხედავ გარკვეულ საკითხებს. Მათ შორის ბუნებრივია, თუ ამ საკითხში პოლიტიკა ჭარბად ჩაერთვება, რომელიც უკვე რაღაც გარკვეული მანიპულაციების, გარკვეული ну ситуаციის დაძაბვისაც საფუძველს მოგცემს, ეს არ არის კარგი, მაგრამ თავისთავად მე ამ პროცესს ვაფასებ როგორც რაღაც გარკვეულ ეკონომიკურ კარგი ეკონომიკურად რას მოგცემს ეს კარგი მოკლედ თქვენ რელევანტია რელევანტ თქვენ მიპასუხეთ ეკონომიკურ მნიშვნელოვანი არის რა იცოლება კიდევ დეტალებში კომპეტენციები რა არის როგორ არის რა მნიშვნელობა ნახეთ რეოდ იმ შემოთავაზებით რაც ახლა გამოპროექტოთ ქაღალდზე დაწერილი ასე თქვა დევს ხო წერია რომ რეალურად ეს ახალი საბანკო სექტორზე ზედამხედველი სტრუქტურის ზედამხედველი მაკონტროლებელი იქნება საბჭო ერთი წევრი თანამდებობრივად ალბათ რა ვიცი ჩათვალეს რომ ამით მოატყუებდნენ ვიღაცას რა ეროვნული ბანკის სისტემაშიაო რა ჩვენი კანონმდებლები იტყუებიან მაგიმაში კი ბატონო დანარჩენი არის ექვსივე პოლიტიკურად დანიშნული პოლიტიკურად ანუ საბანკო სექტორი პირდაპირ ექვემდებარება პოლიტიკას. აი ეს დღეს რა განსხვავებაა? დღეს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრები არიან თუ არა პოლიტიკურად დანიშნულები? არა, არა, ჩემო ძირბას ანგარიშვალდებულებაზე უყურე მან როგორ არის? არა, ახალ შემოთავაზებაში არის საბჭო, საბჭოს ქვემოთ არის თავმჯდომარე. თავმჯდომარე ანგარიშვალდებული არის ამ საბჭოს წინაშე. Da, angarijgeba parlamentul cinaje. Așa, ce ni zahiro politicura de knebian danișnul. Administrațiul, administrațiul. A politicura dar ia, mag logiki danișnul i drevandeli eronului sapčos წევრები. Martius Wambop. Sapčos წევრებს parlamentan ak shekheba da sapčo martavs. Kho storia da ara erti vinme. Khval ikneba 6, 6 nishnavs erts. Თავმჯდომარეს იმ სააგენტოსას ეს 6 პოლიტიკურად დანიშნული ნიშნავს ამას ეს ხელმძღვანელი ის 6 პარლამენტის პირი არის დანიშნული ისევე როგორც ეროვნული ბანკის საბჭოს 9 წევრი არის პარლამენტის მიერ დანიშნული რა მაგ ლოგიკით შეგვიძლია ვთქვა რომ ისიც პოლიტიკურად დანიშნულია დანიშნული არ დავამთავრო და იმ 9 წევრიდან ხდება არჩევა იმ 9 კი იმპიჩმენტის მექანიზმი იმ 9 წევრიდან ასევე ავტომატურად ინიშნება ეროვნული ბანკის განსხვავება მარტივი. საბჭოს წევრის გადაყენება პარლამენტს როგორ შეუძლია? იმპიჩმენტის მხოლოდ ამ ხოთ ხო სწორია? ეს არის დამოუკიდებლობის გარანტია. არის. აბა ეხლა მითხარი საბჭოს წევრთა მიმართება შეიძლება თუ არა იმპიჩმენტის. ანუ როგორ შეუძლია? ო მე მესმის. არის თემა რომელსაც უნდა ვიმსჯელოთ. და გარდა ამისა, ჩემი და შენი ასე თქვა პოზიცია ამ შემთხვევაში სუფთა ბანკებთან მიმართებაში უპირობოა. ვიცით რომ ასე თქვა მნიშვნელოვანია, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვხედავ რომ იგივე აღქმა არის ამ ასე თქვა კამპროექტების ინიციატორებისგან. მეცაც გეტყვით. იგივე ბიზნეს გაერთიანებ მარო გააკეთეს ეს განცხადება. მე იქ კადრებიდან მე გადავახვი ვნახე. იქ იჯდა მთავრობის პრემიერის წარმომადგენელი, ბიზნეს ომბუდსმენი, საბჭოს მდივანი. იქ შემთხვევით ასე ვთქვათ, ჩემთვის ფიგურალური იყო ეს. მე გარკვეულწილად ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი ხო უდროდროს შერჩეული თუ შეგნებულად თუ შეუგნებლად ქმედების გამო პრემიერს ურტყავს პირდაპირ. პირდაპირ პრემიერს ურტყავს ამ ის შედეგები რაც შეიძლება დადგეს. ზუსტად იმაზე პასუხისმგებელი იქნება პრემიერი. ისე რომ თვითონ არ არის ჩართული ამ ყველაფერში. Და ყველაზე მთავარი, პრეზიდენტმა
მისმა მრჩეველმა გააკეთა ძალიან მკაფიო განცხადება. ისევ ზუსტად პოლიტიკურზე იყო საუბარი. წავიკითხავ გიორგი ამაზე. ისევ იმაზე იყო საუბარი, რომ მას არ თმევენ უფლებებს. ხო, და მე იქნებ კონკრეტულად ახსნათ რა უფლებებზე არის საუბარი. ეკონომიკის საკითხები საქართველოს პრეზიდენტის რჩევლის გიორგი აბაშიშვილის განცხადებით, საბანკო ზედამხედველობის სამსახურის ეროვნული ბანკისგან გამოყოფის ინიციატივა აბსოლუტურად არავისთან შეთანხმებული არ ყოფილა. როგორც აბაშიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, კამპროექტის ერთ-ერთმა ავტორმა ბრძანა და ვერც იქნებოდა შეთანხმებული გამდნერი იქიდან, რომ ეს გადაწყვეტილება არაპროფესიული, არამედ პოლიტიკურია. Sarsakhavtulit rom es aris politikuri gadaqvetleba da araner kavshiri araqs profesionul mjelobasan. Profesionul kriteriumetan ekonomika unda iqos tavisupali politikisgan. Aseve zalyan sakurveli ratom gaxta sajiro maizamait sabanko sektorda mimartebashi garkveuli tipis qevebis gamotsova ikina gaundne rom es aris qvelaze upro metat tsarmatebuli sektori. Chven erti ram unda gavitvalisnot am sektorze sheteba titeul mokhalakheze sheizleba aisakhos iseve rogorc qveqnis sainvestitsio imidze kreditorebze depozitebze ase shemdeg es aris kidev erti mtsdeloba prezidentis uplemoslobis faktobrim shemtsirebasan dakavshire da სწორედ გამოიხატება მსგავსი ტიპის კანონპროექტებში განაცხადა აბაშიშვილმა. პრეზიდენტის უფლებამოსილება საცირდება იქნება გვიხსნა. პარალელურად ძალიან მარტივად ეწევა რა თქვი, ჩვენი კანონმდებლობები იტყუებიან თქვა ესა მარტივად. ანუ ერთ მხარეს დატოვონ კონსტიტუციური რეალობა სახელმწიფო და მეორეს მხრივ შექმნან იმისგან არსებითად განსხვავებული პარალელური რაღაცები, საბჭოები, ისინი რა ქვია, ახალი ეროვნული ბანკები და ასე შემდეგ, სადაც პრეზიდენტი ვერ იქნება ჩართულიო, ჩემ და გასაკვირად არ მეგონა რომ ამ მიმართულებით გააგრძელებდა კიდე ერთ-ერთი ავტორი, ასე ვთქვათ, მის პოლიტიკურ რიტორიკას, მაგრამ ჟურნალისტის კითხვაზე დღეს, აი ახლა რამდენიმე საათის წინ, პირდაპირ ხო კიო, დიახაცო, პრეზიდენტი ამაში ვეღარ იქნება ჩართულიო. აბა ახლა მითხრათ, რომ რომელ სახელმწიფოზეა საუბარი? რომელ ინსტიტუტებზეა საუბარი? ჩვენ აქ მსჯელობთ საბანკო სექტორის წუხილზე. წეღან აღნიშნე მე საბჭოსთან მიმართებაში. დღეს საბანკო სექტორს კანონით და კონსტიტუციურად აქვს გარანტია, რომ მისი ტრანზაქციები და მისი მდგომარეობა, მოდი ესე ვთქვათ, არ იქნება პოლიტიკურ მოცემულობაზე დამოკიდებული. კი ბატონო. ხვალ ეს პოლიტიკურად დანიშნულების შემთხვევაში, ბუნებრივია, მათ უჩნდებათ კითხვა, ეს თუ პოლიტიკურია? ხო, ბატონო, ვთქვა, დღესაც პოლიტიკურად არიან დანიშნულები. დანიშნული არა, იმიჩ, არა, როგორი დამოკიდებლობის ხარისხი არა აქვს ისეთი, როგორც დღეს არის. კარგი. კი ბატონო. ბატონო ლევანო, ლევან აბაშიშვილი კითხულობს, პროფესორად გიორგი აბაშიშვილი კითხულობს, რატომ გახდა საჭირო მაინდამაინც საბანკო სექტორის მიმართებაში გარკვეული ტიპის რყევების გამოწვევა? იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ყველაზე უფრო წარმატებული სექტორია. რატომ გახდა საჭირო ეს? არა, მე შევეცადე ჩემი დანახული ამ პრობლემამ, ეს პრობლემა მე როგორ დავინახე, ამ ეხსნა და ის ლოგიკა, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობას აქვს. მათ აქვს ორი მოცემულობა, ყოველ შემთხვევაში როგორც ისინი აცხადებენ, ეს არის ის, რომ ტრანსპარენტულობის მაღალი ხარ და გარკვეული დივერსიფიკაცია. ანუ ერთი ქოლგის ქვეშ, ერთი ადამიანის ან ერთი უცხების ქვეშ არ იყოს მოქცეული ეს ორი ძირითადი მიმართულება. აი ცი და ვერ გეტყვით. პრეზიდენტის უფლებამოსილების შეკვეცაზე ხა ეს როგორ, ახლა თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, აბა როგორ უნდა მოხდეს? ეროვნული ბანკს გამოაკლდება, ცალკე გამოეყოფა საბანკო ზედამხედველობის ფუნქცია და ისევ ეროვნული, ისევ საქართველოს პრეზიდენტი დანიშნავს. აი იცით, არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე ვიცი, რომ უბრალოდ მიზანი ამ ცვლილებების არის ტრანსპარენტულობა. მიზანი გავიგეთ, რა საუბარია, ეს გამოიწვევს რყევებს საბანკო სექტორში. აი ვერ გავიგე, რატო უნდა გამოიწვიოს? შემდეგ ვისაუბროთ, მაშინ რატო უნდა გამოიწვიოს რყევებს? მაშასე დაბრუნდით ჩვენ ეთერში. ჩვენი სტუმრები არიან იურისტი ლევან ალაფიშვილი და ეკონომისტი ლევან კალანდაძე. ჩვენ საბანკო ზედამხედველობის სამსახურზე საუბრობთ. ბატონო ლევან, თქვენ კითხეთ ბოლოს, აი პრეზიდენტის რჩეველი ამბობს, რომ ეს რყევებს გამოიწვევს საბანკო სექტორშიო და რატო გამოიწვევს რყევებს? ხო, არ ვიცი, იცით, ზოგადად ცვლილებები, მოლოდინები შესაძლებელია თეორიულად განვიხილოთ რაღაც გარკვეული ცვლილებების, ასე ვთქვათ, აღძვრის საფუძვლად, მაგრამ 2008-ში გამოეყო, შემდეგ ისევ შეუერთდა, არანაირი ცვლილებები არ განხორციელებულა რყევების თვალსაზრისით, მითუმეტეს რაღაც ჩამოშლა, ჩამონგრევა. მე მაინც მგონია, რომ მესმის საბანკო სექტორის, ბიზნეს სექტორის გარკვეული უკმაყოფილება იმასთან დაკავშირებით, რომ მათ პრაქტიკულად კომუნიკაცია არ ქონდათ ხელისუფლებასთან და ამ თვალსაზრისით აბსოლუტურად ვიზიარებ მათ პასუხთვათოს, მაგრამ და შიშებსაც ზოგადად, მაგრამ ის, რომ ხა ეროვნული ბანკი და რაღაც სტრუქტურის გამოყოფა შეიძლება ჩამოშალოს ხელი საბანკო სექტორში, ხა ზედმეტად გადაჭარბებულია. აი ნახეთ, რითი დაიწყე და ხა პრაქტიკულად ხა ერთ ნივართ ამაში. თავისთავად და ჩვენ აქ შინაზე ხوار გვიმსჯელია ძალიან ისე პატარა რამდენიმე დეტალი. ჩვენ ვიმსჯელეთ თვითონ საკითხზე, მის დასმაზე და შესაბამისად რა შეიძლება იყოს, ხო? თავისთავად ეს ყველაფერი ნორმალურად რო წარმართულიყო, ხო?
იგივე ლევან ახსენა აბსოლუტურად სწორია. სხვადასხვა მოდელი კომუნიკაციის მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამერიკული მოდელი ახსენა. კი არის იგივე ევროპაში გამოსილება, ხო? ეგრეთ წოდებული ინგლისის, როდესაც იქ გამოეყო 2000 წლის შემდგომ ისევ შეაერთეს გაერთ. სხვადასხვა შეიძლება მსჯელობა ამაზეც, მაგრამ ამ ყველაფერ ამ ჩაი ვინ ჩაკეტა? როდი ასე ვთქვა. მსჯელობას შეიძლება და საჭირო და აუცილებელია. კი ბატონო, არ ამაზე არ ვკამათ. ნახეთ რამ გამოიწვია ეს. თვითონ პოლიტიკოსებმა, მართველმა კოალიციამ, იმიტომ რომ აქ რესპუბლიკელია, ებანონზე რესპუბლიკელია, ხო? აი ეს ჩაკეტეს კარები, იმ განცხადებს როცა თქვენს, რომ ეს არის პოლიტიკური მორჯულება. აი ეს არის ამ კანონის მიზანიო. თვითონვე გააკეთეს ეს ყველაფერი. აი ამაში შეუბედურება და ეხლა ბანკირი როდესაც ხარ და თქვენი აქციონერები რომ დგანან თქვენს უკან. ამდაგვარ განცხადებებს და ამდაგვარ კმედებებს რო ხურებთ, როგორ გექნებათ ასე ვთქვათ სტაბილურობის ასე ვთქვათ აღქმა? ბუნებრივი იყო ეს ყველაფერი. ეს ხელისუფლება იმიტომ და იმიტომ აქვს დიდი პასუხისმგებლობა და იმიტომ ვქირავთ ჩვენ და უხდით ფულს, ჩვენი ფული უდევს მათ ჯიბეში, რომ გონივრული და რთული გადაწყვეტილებები მიიღონ, პასუხისმგებლობით მოეკიდონ გადაწყვეტილებებს. ძნელი გასათვლელი იყო ეს ყველაფერი. თუმცა პოპულისტურად ნახეთ მოხერხებული თემა შეარჩიეს. ნახეთ, როგორც წესი პოსტსაბჭოურ სივრცეში, როგორც მინიმუმ, ბანკირი ასოცირებული არის, ნუ ასე ვთქვათ, არ ვიცი, რაღაც მასის ასე ვთქვათ, გამღატაკებელთან, მძარცველთან და ასე შემდეგ. ხო? თემა მოხერხებული შეარჩიეს. სპეკულაცია, ის რა ქვია, ბანკირები, ეროვნული მიიაბეს ერთად, გააკეთეს ინიციატივა. და ეხლა ამ ინიციატივაში რა წერია? თურმე ეს ყველაფერი კანონი ხო მიიღეს? თურმე ეს ყველაფერი უნდა მოასწრონ როდის? ეხლა უყურეთ 15 ივლისს ამოქმედეს ეს ყველაფერი. ალე ლევან, შეიცვალა. 15 ივლისს. არ მე არ მინახავს სამწუხაროდ, მე ვამბობ ის რაც ასე ვთქვათ, აი ეხლა დარეგისტრირებამდე იყო. თუ შეცვლიან კიდე ბევრი რამე შეიძლება, საერთოდ თუ განიხილეს ეგეთ საკითხები კიდე. ეგეთი გვაქვს სხვათაშორის ის რა ქვია, გამოძილება. აჟიოტაჟის კვალობაზე, ასე ვთქვათ, უკან დასახევი გზა რომ დაეტოვინა ხელისუფლებას და თემა რომ ასე ვთქვათ მოეკლა საჯარო სივრცეში. თავდაცვის შესახებ კანონში გახსენებთ. ალასანია იყო მაშინ მინისტრი, მთავრობამ მოახდინა ინიცირება კანონპროექტისა, რომელშიც წერია ანტიკონსტიტუციური რამ, რომ ეს რა ქვია, სამხედრო ძალების შემადგენლობას ამტკიცებს პარლამენტი კანონით, კონსტიტუციაში წერია. ამათ კანონპროექტში კიდე იცით რაც ჩაწერეს. არაო, კანონი და პარლამენტი კი არაო, მანამდე პრეზიდენტს ხერჩოდნენ. ესენი არაო, ეხლა პარლამენტისაც გვინდაო და მთავრობა ამტკიცებს ამ ყველაფერს. ეს ის კანონპროექტია, რომელშიც წერია, რომ გაერთიანებული შტაბის უფროსი ანგარიშვალდებული ვის წინაშე ვიცით? არც პრეზიდენტის, არც პრემიერის და იმის რა ქვია, თავდაცვის მინისტრის წინაშეა და ეს კანონპროექტი ისევ კანონპროექტია და ისევ ბჭყალებში იხილებენ, იხილავენ. აი ამდაგვარი ბედი ელის აი ამასაც. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ ბატონო ლევან, თქვენ მინდა გითხოთ, თქვენ ამბობთ, რომ არანაირი ყევებს ეს ყველაფერი არ გამოიწვევს, მაგრამ საბოლოო ჯამში ლარის კურს მიება ხო მაინც ეს ყველაფერი? თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს სამსახურო ყოფილიყო გარეთ, ლარის კურსზე არ ექნებოდა ასეთი პრობლემა? ანუ რამდენად შესაძლებელია ამას ყველაფერს სხვანაირად ემუშავა? ხო ლევანიც ამბობს, რა ეჩქარობენ ამ პროცესში? მე ახსენე ერთი საკითხი დაკავშირებული სახელმწიფოს ხელში, ამ შემთხვევაში მონეტარული პოლიტიკის დამგეგმავი და განხორციელებელი ორგანოს ხელში არსებული ინსტრუმენტების ეფექტურად გამოყენებას. ცვლილების, ასე ვთქვათ, საარჩული არის სწორედ ის, რომ ეფექტურობა გაიზარდოს და ეფექტურობის გაზრდის საფუძველი არის ის, რომ ერთი და იგივე სტრუქტურა არ იქნება პასუხისგებელი. ასე ვთქვათ, კონკრეტულად რა მოხდებოდა ბანკებთან დაკავშირებით? მერაბა, როცა საუბარია იმაზე, რომ შესაძლებელია არსებობდეს გარკვეული სპეკულაციური ტრენდის ახალისება, თუ მონეტარული ინსტრუმენტის განხორციელებელი მქონე ორგანო და საბანკო ზედამხედველობა ერთი სტრუქტურის ქვეშ არ არის, ბუნებრივია ძალიან გაჭირდება გარკვეული ფარული გარიგებები თუ ასე ვთქვათ სპეკულაციური ასე ვთქვათ ოპერაციების განხორციელება. ეხლა მე ისე არ გამოვიდეს, რომ ვამტკიცებ თითქოს რომ საქართველოში იყო სპეკულაცია. უბრალოდ ამის შესახებ არსებობს ეჭვი და ძალიან მარტივი ლოგიკაა, ხო? როცა ერთი სტრუქტურის ხელშია ყველა ინსტრუმენტი, ამაზე საინტერესო უფრო მეტია რისკი სპეკულაციისა, ვიდრე ორი პარალელური უწყება, რომელიც
parlamentis admi angarișvaldebulia da parlamentis controli oriue organizației sadmi horțelă. Amazon s-a interesat să-l răgătem, am ca Hazarazu, numărul scoar, o zdă o trițelie, am slăro și vardă banca de asta, digan s-a devenit pirul în mesmi. Sunt cu erispal interesant, interviu și m-am tua. Comerțul banca tan, dacă am și eu, mă uit, mă uit, mă banca mi-și etc. Mulebis teoriaze. Laris Cursis, ca upasure, am ce ani banca, sunt investori, sunt ora să vorbim dati milioane de dolari de agarguina. Sau vorbim cu acționere, vzer, mulebis ceașan și am uvertit în London, sapondo bijaze TBC Bankis, acțiunile zgantau se vas. Mă vorbim cu Laris Cursis, ca upasure, am pierdut prițuiv. S-a credit o portfel, zgapuce, vas da, isa hreba bankis, rogur zbrzel vadian, isa mokle vadian, mă gebienu vaze. Hteba se scris restructurizarea. Rogur, da, de vite tu, orgopitet. Reputația șeir, ca dama de șeir, leva beurma ramei în bucme, da, mi tu pro politico sebis, ganz ha de bam șeir, leva cartul economic, stit, mi se hvela speroda, o zot hteli am spus, da, simat legitimat, banker, jase, di ganz ha de bam, spirul ad mesmis, America și rom rahat, mohta, arni, și absurd, mama s-a uțurat, gadmu, i-am în sacartul, și este. Ar, radkman, da, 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 sunt are coșe urat. Radkman, da, arni, și ne-au stumța, vin mem șeir, leva, șeir, leva, pasul zge globai, o scoia, arni, și rom sacartul, da, sacartul, sa banco sistema, da, zgoulia, zgau și speculații uri, nu. Ale și machinație bide. Și ulia vinem cu asum, sacatul și es argame ordeba, es aricneva, rom dazgoule biuar ta mizgan, rom gamoriț hulia cartul sa banco sistem. Ibar, Leon, trebuie să-mi bobin, mohto, iho, cacu, am asam. Ada, hodă, mai gasum, tu iho, am asam, ideba, da, da, stureba. Vinul de da, da, stureba. Parlament, ba, rat, ma, ara, sa, ma, ce e ce gamut, ma, ba, rat, ma, unde, unde, da, da, sa, ma, zi, ara, sa, ma, concret, iho, rom, bo, ara, iho, vintua. Ba, tu nu? Vintua, iho. Ara, ara, ce e? Eg, ideți alte tema. Tema de a cauși rebuli, ganz hadebeptan, concretul banc, ebis, misamart. Es absolut urat scoa tema, pune brivia, arceti politicos, ganz hadeba, arunda e hebodes, concretul banc, ebis, da, tu concretul banc, isadmi arsebops, raime. Da, să transacții, tranzacție bis controle arari saciru. Am istui saciru a doma, garcoul informația ze, da am informații sori analiz. Es funcția auxtres, am is berkete auxeromba, mas Sakartvelos parlaments, da am imimartulebit parlamentma mushaobam da gaches. Is rom, vigatsam sheizleba konkretuli bankis da klientis tranzakcia akontrolos, mapatiet es artseti kanondebrilobit dartsmnebuli var arasdros sakartveloshi bankis da izrdeba. Zustat politicul, vă zărăsit, tranzacțiile, da, e cum de barbă, ki, da, e zărăde. Ara, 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 ara. Calaze, ne am moțemul, vă scuzați, calaze, mtkua, ce e namaze, heli, ar micu, da, meci, urma, tkua, imitom rom, e damul, e debelia, zuel drosarian, da, nici nu lebi, anu, rodava ca și eu, stune pe aici. Damul, e debelia, da, ești vilis, ma, usa, da, mul, e debelia, da, informația, vidro, ce e nu. Ești cu aman, ho? Ești cu amara. Rato vertul, zimit o constituție de canonie, am șemtul, ești hoes, canonia, miște țina oba. Ho? Anu, sabolo geam și es roșeva gearo, șeva gearo, tertot. Are sra, imis gamoro, ciuen, guax, tu neva tu cir de vara, cum ești tot ce am tis? Sore dați rom, radgan, am donis da mouki de blubax, da mouki de blubax, da bali, hai să gwinda, ai am gzit, ua controlat? Tu da cir da, mi-arom a priori. Tu da cir da, concretul e tranzacție, ia esa. Gărda mă gândesc, am ritoricis mom hreb, zan martiu, ceaketi lia gauxna da se șemdec, tranzacție ptanta, asta tu baci roba sa ndaca ușirebit. Podiși mă mit hoia, holod moh, pact sa agonici, ne-au brot, holod goreșe pa se bizgareșe. Imu, aci robași, aci robași, monații lops, ori, iseti banki, romata meșe obitați. Nu, saca mare si informația, se uzile, mi-o scheli supleba. Progres banki, da banki, cartu, cargit, nu e hla. Imu, aci ratuara, gamu, aci ratuara, mașini, rolul mă bank, ma, imu, aci ratuara, bolo perio, ce anertman mi-o rem. Tanah mavin mi-am politicul idgupitan. Da mereu n-a hotărât speculația bisat zaua. Ai huarari, goni vrul iarari, ubrot. Am temazi, am denhas gagrdzeleba, arce izleba, ubrot. Dreșciune rugor opașit, suart.
amis dro namdilat ar aris gutspelat uambob tore sad iqos ra iqos ra reforma gavataros ratkma unda chveni umtavresi gamotsova reformebi da tsinsula gaumjobeseba institutsiebisa da ara politikas da kvomdebareba konstitutsiis ert mkhares migdeba pirdapiri gagebit da akhali realobebis shekmna esa chveni seni Kibat, urmărit, mă rog, să-mi spui, bătălile mele sunt absolut zalentane, dramatizează, bahteba, mulene. Vinahde, sami se scot. Hai, tu nu-ți spui, ce-te, procesul este problemă, sarcnis, escola, pe rog, să-ți spui, tu ai de fapt, ți-ai văzut, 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 ți Scotul are kit hebiera imitor, da, ușa, mișa. Are conda ubraut, are nairi, egreto de boli, sađa rodgat scade boli, cuhili mai, simitor, claumi ore, ciota hanit adre, ima verul, banki, sapčos, ceuri danici, kit hoarda gisos. Kit hoarda gisos, amisu plebe, hoarda gisos, amisme, anu, are kit hiera peri, ragața, gamuan scoi șeitan. Magismere, ikwe miakole, ikwe sastrapotu, rogorski șeitane, ikwe gake de gans hadeba, ama simito vake teporom, aieso, politicur, nu asa tot, tuaze una moju hano. Aia magisme rehla, rahat meti, rahat dramatizează știrteba. Zustat atrom, sora de moicța, prevențiul, prezidentul ăsta, business gaiartiene vebiți. Cine asta ar avea unde gaiate? Ai business gaiartiene vebiți, gandscade la zma interesează, tu ai zbat un levan, raspicrot, ma, am colam care fac tu vreo ce ești poteba gambot cu a. Ho, businessmen de bat, prezident. Dar taurul bat pasiuri, scoate ce urmă, taurul zang argatiți. Dar nu ar fi ce am de antizamara. Optimal urde story poziția, dai ca o regia, are reactivă. Ai tu arana ir ca web sargamoiți, business era tot ce ești poteba. Business tu zalem nișnolovania, is roma. Zoga da dige gmeva garkveuli tsvleba. Ak aris erti sakitqi dakavshirebuli am temis garkveul akilepsis khusltan. Me shegaxsenet rom ai obutsmenis danishnis protsedura, svadasva initsiativebi. Qovtis qdeboda kholme Redisonshi ikribebodnen, biznesdan etat gadiodnen, testavdnen ragat sakitqs da amis shemdeg igebden gadatsqatilebas. U problemot. Am tvalsazrisit es protsesi tsundebulia, imito rom realurat qovltis procesis, tsarmartvis, efekturoba, mnishnvelovan tsilad aris damokidebuli komunikatsia ramdenad tsorad agebuli. Zalien forsirebulad da zalien dachkarebulad ikna gaketebuli es initsiativa. Me mesmis rom khelisuflebas tavsi shishebi aks, garkveuli temebi dakavshirebuli rom, ase vtkvat, procesis didma, did periodshi gachimvam, raime, ase vtkvat, negativuri gavlena ar moakhdinos laris kursze an ragats speculați ase șemdec, da, șemdec, magram ertia, business-tan comunicația are auțilebeli. Am adamianeptan, romlebiți, ușualu actorebi ariane, monațileni ariane, am procesis, Mata ne sakit habi unda iqos datestili da gavlili. Shesabamisad rotsa biznes uchdeba kitkhobi rom khomar chamoshlis es sistemas khomar daazianebs khelisufleba valdebulia biznes auxnas anu esaubros im motivebze ra motivebitats mxdeba amatu im gadaqvetilabis migeba da sabolo jamshi es tavad protsesis shedegze orientirebulobis twalsazis ari zalyan sori me mgonia da ase Picroprom, momol cuira, momol ira, es mimdinare cuira, sore da mistu si kneba gamoke nebulion. Jansaki comunicația, es oskeli suple, heli suple, da. Ce-i leba gurde gada don es camibul? Cito, ara. Taurobatske era pe sambo, sam i șesta. Ara, ui. Ui, se banoidem, tu, mece mi iskia, ebanoidem, chartoșit, coro, și leba, și șesad zlebelie, gavit hovot kidecu. A, kerti sakit hia. Es canoni, განხილვის პროცესში უნდა გადავიდეს. შესაბამისად, შეიძლება რამე შეიცვალოს, შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებული მოდელი ჩამოყალიბდეს. არ ვიცი, ეს უკვე ბიზნესის ხელისუფლების და მათ შორის საკანონმდებლო ხელისუფლების კომუნიკაციის საბოლოო შედეგზე იქნება დამოკიდებული. Că vedem, da, bolos mi-a dat usurat că tot Euronul Bankis, președintele Stavan de Langarș, tot când este trebuit, dar uite, baton Levan este trebuit, toara, da, ce uzulat toara, mi-a dat economul cursa că trebuie să-ți iei gelos, ma gram, ma uite, tu că ești trebuit, trebuie gamut, cu itazri, ma gram, pe rolul și baton Levan mi-a dat uite, tot, rașta uite, leba dacciat, tot când, ramdeat gasta, ma, cu ala că tot spasul.
Pirul lucru unde au gunoi cine rom, când gândeți mai știți, am osulit să parlament dar uți am odis, șeful drăgerii de vară, că da, am tăiat boli, u cu aia se tocat, cu aia zet picur perioadă, că gândeșule, se tocat debate birot să iti cu apasuhis regimii, cu aia se interesează cu samtu chiar odis perioade, se tocat momiție, cu întâi am osulat, zălim tu chiar, zălim beur, iti cuas caiți să interesează pasuhi. Zalem beurma, kitwam, da, kva opila, ce mi se tva interesi, profesiul interesi, tumca damrča zalem beuri kitwabi, upiruele scholisa, kitwabi, da, ca și rebuli, ima stan, ramdena, ce idzile buda, monetarul instrumente, biski ide upro efecturat, gamoheneba, da, am efecturo bis disharge, șesadzlebeli, otuara, laris, avadobis, gaupasurebis, tu ești șemci reba, da, meure sakitri. Romelic, ce mi tu saris conceptual urad nișnelova. Erunul Bankis prezident Mats Dasua e sakitri da me zalien khshirat tkuens kollegebtan urtiertobashi svam am sakitrs. Chven moklevadiani periodistvis, arsaubrob sashualo da gdzelvadiani periodistvis. Moklevadiani periodistvis ra upro mnishnelovania ekonomikuri zrdis garkveuli re done tu sakurso stabiluroba. Anu Marti Vadroaxna, tu chuen, Laris, Tsonasor, Laris Kursis, Tsonasor, obis, gzit miudio, artanu, am cacrept monetarul politicas, cam cacreba, siredit, icuos, economicuri, zrdis, maceneblis, și am cirebat. Da, pirikit, tu orientația, economicul zdaze, auidem, da, uidem, mașin, s-a zugat de obas unde autra, tu șeguet, ro, Lari, kneba, am sakit, hebze, me, verbi, uidem. Es orim tawari sakit, hia, ce-am tu is problemuri. Ai avut Erunul Bankis prezident, ar da gaeta, pasul. Erunul Bankis prezident, ara, Am șemtruași, eronul banki, dam taurobis economicuri gundi, țarmo adgens, ertum tlianubas, an uprosoid, unda țarmo adgens, imitom rom, verți erti calke, da verți meore calke, veruz nu ops, am zona sorobis dațuas, da aiam sakit hebi șegereba, coordinirebuli mușova, razeți am denihania, sau brob, da uizahit rom, esaris problemuri, tema, sore aiam ertobis, ertobidan gamosawali, da ertobidan gamosawali. Musasuleli sakit. Ki batono, dia. Tot cu niște lucruri mai interesante. Tuiton Erunul Bankis președintis mușoaz mai întâi aros bolvangarișia. Ce mi-a. Es bolvarar. Ise ratu ar. Corectiv unde. Bolvarar. Ase tu cadar. Georgi Khadagidzis Khemzuvane lobit es celi. Mem mi-a spus că nu e. Ara, ho, es media și se siamara reot samartele brigota. Tu ești argadat. Tu ești argadat. Tu ești argadat. Gai, nici mai nici uere strepa. Teberul amde is aris Erunul Bankis neprezidentis. Ce s-a vamisat. Bolu, anu, Erunul Bankis, Andariș, Bolu, Eric. Cazapul zi aris, șim de gen. Ara, si tu-i vingamo amazi aras, sau bari. Es celi, gasrul deba, misi prezidentul. Iba, tam, nu parlament este așa, ce-s Bolu, Gergani. Ho, tunța angariș, titon moațers. Albat, mi-si șem, șem țele argonia, să-t cot. Arviți, es, sahalis o tema, ce-am pis meti araperi. S-a interesul, ora, ce-am pis, nahet, Reotes aris procesi erunuli bankis, kasuli tselis sakmianobis angarishisa. Ara, mă întrebi, factura 7 წლის ანგარიშზე წარმოადგენა. Კი, ხო, მაგრამ ერთია, ლევან უკაცრავა, ძალიან მნიშვნელოვანია რა. Პრეტენზიები და კითხვები პარლამენტარებისა დღეს საკომიტეტო მოსმენეს, გაერთიანებული კომიტეტების თემაზე, არა იმდენად 2014 წლის პერიოდზე იყო, არამედ 2015 წლის მიმდინარე პერიოდზე. Ანუ ძირითადი აქცენტი კეთდება უკვე 2015 წლის საკითხებზე. ეხა, აი ახლა პრობლემები. აი ახლა წარმოიდგინეთ წეგან დეინსტიტუციონალიზაციაზე ველაპარაკი და პოლიტიკური ინტერესები. Ihilaus parlamentul, ce nu adevne tu alcurs. Rogor Mușavda, Orietas, Tothmet, Cels, Sakartos, Eronului Banke, Tara, Ertirum, Elimetanam și Romel. Orietas, Tothmet, Cels. În Banks House, pasul Gebelian, parlamentul din Ashe, Arian, Sabčos, Švidikacnia, Švidnia, Švidnia, Ertkier, Švidi. Ehla ucuret. Pasul, Kitho e bil profesor, Arward Dartmule, Boro, și Sorosor Mos Squerdian. Sakmot fundamentul na Mușevari. Ce mi competențe da, să tot specialiste bis mosazreba esetia, amasan da kavshirebit, imis mi vart kitkhobi ar ar. Ai raudem pardon, ai erti kitkha mitkharit politikosebs ro daesvat 2014 წელს ეს rato gaaget. Ar akt kitkhve. Kho ara kitkhva ar zertas kurstan da kavshirebit. Vagrzelep, ai uquret tu esesia, ekhla uquret. Parlamentba, adamis plebata komiteta gaaketet amito ambop, kuriozulobas ra, ro ukheshi ar viknebi. Ekhla una imshelos da uaqopite tuna shiapasos. Erunul Bankis sakmianeba 2015 წელს
2015 წელს რაღაცა რატო არ გააკეთეო აი იმაზე. აი ჩვენი არჩეულების გონი, აი ეს არის. 2015 წელსო. ეხლა უყურეთ, გარდა მაგისა, სად შეიძლება წავიდეს პროცესი? ესეც ხო გათვლილი უნდა გქონდეთ არა? ბოლო-ბოლო ასაკოვანი ხალხი არიან, ხო? Procedurile sunt gaupe. Ehla, ucuret. Tuki, parlamenti, tavi schodomaze, uar opita tapaseps, eronuli bankis, sakmiano bisangaris, amas, ikwe upleba uceria, pasuhus gebloba una mohkueso. Pasuhus gebloba. Ehla una maudzebnot, aba, sadari, rapasuhus gebloba. Raun gebloba, sadari. Ara, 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 leon, getku, rogor ara. Ega, ega, ero, șihșișei, uas, titonul, titonul, șei, uas, șihșișei. Pasuhus gebloba, aris ra. Daitsqo is rakvia impeachment-is procedurebi. Raze unda daitsqo impeachment-is procedurebi? 2015 წელი არ შეგიფასებია, კითხვაც კი არა გაქვს. Აი ძალიან მაინტერესებს. აი ანეს კომიტეტი ან ბესელიას კომიტეტი რა რას წერს უარყოფით საქმიანობა? Აი რატო აფასებს 2014 წელს? Და ამის მერე, ანუ impeachment-ს ვერ აკეთებ და გრჩება ქაღალდი. Ნახოთ ლევან მაინც რა. Გამოშებული ბოლი. Საბოლოო რა იქ, საბოლოო დასკვნა რა იქ. Არა, მე ვამბობ კონსტიტუციურად. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ. დასკვნა მაინც მნიშვნელოვანია, ნახოთ. Ნახოთ, მინდა ბატონებს ვკითხო, აა ყადაღებული რეფინანსირების წესებთან დაკავშირებით. მიიღეთ პასუხი. ახდენს ეს კურსზე გავლენას თუ არა? Სულ არის საუბარი, აი გამოიტანა. ვერ მივიღე. გამოიტო, ვერ მიიღე. ვერ მივიღე პასუხი. რატომ ქადაგიძე ამბობდა, რომ თუ ბევრი გამოვიტანეთ, მე ერთი კურსზე ბევრიც ამოვიღე. თქვენ თუ ასულით იმას, რომ ქადაგიძემ პასუხი ამ კითხვებს გასა თუ არა გასა? Magram is mi-ar mai cumva copil. Nu imi tom rom meutuli rom refinansire bisesxis gatsema aris damate biti tuirti da damate biti zet ola larze. Mi-ar avari ca profesional. Amu vero saval to bazar de argadi ses puli. Amu ben asta vero mesaris bankis liquido bis șesana chume ban. Amu vero erti curis mere ucan ise uiget. Ide vertel bizar. Gamartleba. Da, ასე ვთქვათ, მიზეზის მოძებნა რისთვის გასცემს რეფინანსირებისას ყოველთვის შეიძლება. Მე არ ვიძახი, რომ რეფინანსირების სესხის მიცემა ბანკებისთვის არის დანაშაული. Მე არ ვიძახი, რომ მათ ლიკვიდობის პრობლემა არ აქვთ. Შეიძლება იმ კონკრეტულ მომენტში აქვთ, მაგრამ აქ მიდგომაზია, სხვა მიდგომაზია ლაპარაკი, რაშიც ასე ვთქვათ ვერ შევთანხმდით. Ну, ცოტა ხმამაღალია, არ ედრება ჩემი ხედვა და კონცეფცია ეროვნული ბანკის კონცეფციას. Ძალიან ხმამაღალი გაბო მივიდა ხომ ამგვარ. Მაგრამ ანუ მე ვთვლი რომ ხომ აღვლება არ ელაპარაკ არ გისმენენ ხო ხე? ამიტომ მე ვთვლი რომ რეფინანსირების სესხის შემცირება მნიშვნელოვნად გაზდის თავად კომერციული ბანკების აქტივობას ბაზარზე მოიძიონ და მოიზიდონ ლარი. ანუ ლარზე მოთხოვნა თავად კომერციული ბანკებისგან გაიზრდება. მაშინ როცა ყოველგვარი მოთხოვნის გაზიზას გარეშე ლიკვიდობის პრობლემა შეექმნათ. ხო, არანაირი ლიკვიდობის პრობლემა არ შეექმნათ. მერაბ, თუ ეს ყველაფერი სწორად დაგეგმილი, აკ იმაზე ხო არა ლაპარაკი რომ რეფინანსირებისას კი არ გავცეთ. Gavcet, magram, ce gavcet? Ai, muahtina, am cursul gavlet, am agaltat, batom, Mihail Dudu, am avut daro, dai, ce gavcet, da, hutam, da, hai, da, da, ramne, mitro, gavcet, orsa, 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 zalia, martivi, corelația, curs, ma, dai, ce gavcet, oritris, gavnalo, bașit, kuemot, modio, da, egreto de uli, gare, pucis, cursi, gaci, levi, dabali, ho, vidre, eronul, banki, se oficialul, cursi, es nici n-au simas rom, trendi, ari, dagmawali, anularim, hardeba. Va vizlevit refinansirebis sesxs gazdili odenobit praktikulad imodenobit randomits arkhunia uakhloves periodchi da aman sheqvita ertaderti protsesi protsesi rotsa dollars qidden bankebi anu bankebis mier ლარზე მოთხოვნა იყო და ყიდნენ დოლარს, აიღეს რეფინანსირებისას ხი აღარ აქვს ლარზე მოთხოვნის პრობლემა და შეწყვიტეს დოლარის გაყიდვა. დოლარის გაყიდვა შეწყდა თუ არა კურსი ავარდა. 2.25 იყო ოფიციალური კურსი და იმ საღამოს 2.28-ზე ავარდა კურსი. ლევან, ოღონ თქვენ სპეციალისტები ხართ, ესეც უნდა ვთქვათ, ხო? იმ ტიპის შოკების დროს, როგორშიც ჩვენ ვართ. Umtaure, sanam da stabilurdeba, bodishi da umtaure. Kitkho, kitkho, ara me sval sheizleba ara srul srulat profesiul kitkhvas. Shokis shemdgom rqevebi, midis kosobia, rqevebi. Ase rom mtkitsebit formashi ro randomime saatshi ragatsa amdagvar makmedeba, gamoitsvia. Da stabilur stabilur nishnulomde misulia? Ეგ ძალიან დილეტანტურ კითხვებს უნდა გაეცეს ამ შემთხვევაში ჩემთვის პასუხი, ხო? აი ეს სტაბილური წონასწორობის კურსი არის თუ არა, მაგას ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ვერ გასცა დღეს პასუხი. ვერ გასცა. მით უმეტეს მე ვერ გავცე, იმიტომ რომ შესაბამისი ცნობა ინფორმაციას და ანალიზი არ აქვს, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ რეფინანსირების სესხი წინა კვირაშიც ანალოგიური იყო, წარმოადგენს გარკვეულ რისკ ფაქტორს. მაშინ როცა ეროვნულ ბანკს შეუძლია
გარკვეული, ასე თქვათ, კატინგი შემცირების პირობებში მართალია გარკვეული აქტივობისკენ მოუწოდებს ბანკებს, შესაძლებელია გარკვეული ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე ცირედით, მაგრამ ნეგატიურად აისახოს, მაგრამ მე მგონია რომ ნომერ პირველი გამოწვევა დღეს არის ლარის სტაბილურობა და საშუალოვადიან პერსპექტივაზე უკვე ვისაუბროთ ეკონომიკური ზრდის ფაქტორებზე. ალბათ ლევან, ჩემი მოსაზრება ჩემი მოსაზრება უბრალოდ, ალბათ ეს ვიხსენებ უბრალოდ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა იგივე ინფორმაციასთან წოდება აქვს, შესაბამისად თქვა რომ აღარ გვაქვს მოლოდი, ეხლა ჩვენზე მეტი ინფორმაცია და შესაძლებელია რომ ამიტომაც ძალიან ცუდი იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გამოდის რომ კურსი აღარ ლარი აღარ გაუფასურდება და მეორე დღეს ხდება ლარის გაუფასურება, ძალიან ცუდი, ძალიან ცუდია რა. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენ რომ მოიწურა მე იმედი მაქვს რომ როდესმე ეროვნული ბანკის წარმომადგენელი ერთმანეთს გვეწევა სტუდიაში და ამ კითხვებს გავწევს პასუხს, გადაცემა რეზუმეა დასრულებული, ამ ხვალამდე გემშვიდობა. Thank you.